ბინის რემონტს აკეთებ და გაინტერესებს, როდის ჯობია სამზარეულოს ფართუკის გაკეთება? მუდმივი კითხვები. ფართუკის სამზარეულოს დასრულების შემდეგ თუ მანამდე, გაინტერესებს ეს შედეგი როგორ დავდე? მას დარჩი ჰენდიმენთან და მე დეტალურად დაგიხსნით ამ პროცესებს. არხის გამოწერა და ვიდეოს მოწონება კი თქვენზეა. 10 სანტიმეტრს ავიღებ. აი ესე. გავუშვათ ხელი. აი ეხლა აქ ყველგან წავა ჰიდროიზოლაცია. ჰიდროიზოლაცია უნდა იყოს ერთიანი მასა. ავიღოთ კატოკი, კარგად. აი ესე ამოვაწოთ ჰიდროიზოლაციაში და დავიწყოთ წასმა. მეგობრებო, გამოვიყენოთ პაუზა და აი ამ მომენტში აგიხსნით მოკლედ თუ როდის ჯობია სამზარეულოს ფართუკის დამონტაჟება. რემონტის დასაწყისში თუ დასრულების შემდეგ. მე რომ მეკითხებოდნენ, როდის არის საჭირო სამზარეულოს ფართუკის გაკეთება, მე რა თქმა უნდა ვეთყოდი, რომ ჯერ სამზარეულოს ფართუკი და მერე ყველაფერი დანარჩენი იყო. ანუ რემონტის დასაწყისში. ანუ კონკრეტულად სამზარეულოს ზონაში როდესაც შევდივართ, რემონტის დასაწყისშივე ჯობია სამზარეულოს ფართუკის გაკეთება და მერე ყველაფერი დანარჩენი და რატომ ეხლავე გეტყვით. პირველი მთავარი მიზეზი მარტივია მონტაჟი. რატოა მარტივი მონტაჟი? როდესაც ხელოსანი შემოდის სამზარეულოს ფართუკის გასაკეთებლად, ჰორიზონტალურ ლაზერს ავლებს, ამ ლაზერზე სვავს როგორც წესი პროფილს და აი ამ პროფილზე ძალიან მარტივად ხდება სამზარეულოს ფილების მიკვრა და ყველაფერი გამოდის იდეალურად სწორი ლაზერში გასწორებული, სწრაფად და ხარისხიან. მეორე, კედელთან კონტაქტი, ანუ უშუალო შეხება ფილასა და კედელს შორის არის მჭიდრო და ხარისხიანი იმ შემთხვევაში, თუ ბლოკზე ან ცემენტით ნალესზე ვაკეთებთ წერტილცემენტით, ანუ კერამოგრანიტის მიკვრას, ანუ სამზარეულოს ფილის მიკვრას, როდესაც ვაკეთებთ გალესილზე, ცემენტზე და არა შპაკლზე. შპაკლზე ცუდია. ეხლა აი ამ შემთხვევაში არასტანდარტული მონტაჟი იყო ეხლა მე ვიდეოში, რასაც ვაკეთებ და ეგ ძალიან ცუდია და მაგას ავხსნი რატომ. ჯერ პლუსებზე ვილაპარაკოთ, ანუ იმ პლუსებზე თუ რატომ არის სამზარეულოს ფართუკის ინსტალაცია უმჯობესი რემონტის დაწყებისას. ანუ კედელთან კონტაქტი და შეხება არის მჭიდრო და ხარისხიანი, იმიტომ რომ ბლოკთან და ცემენტით ნალესთან წებო-ცემენტი უშუალო კონტაქტში, ან კარგ შეხებაში შედის და ხარისხიანი კონტაქტი ხდება. კი, ეხლა თანამედროვე წებო-ცემენტები არის გამოსული, რომლებიც იძლევა იმის საშუალებას, რომ აი დაჟე ფილაზე შეგიძლიათ დააწებოთ და პრობლემა არ არის. მაგრამ ეს ყველაფერი ზრდის ხარჯს და რავი, რატომ? და თან არ არის ისეთი სანდო, როგორც ეს ტრადიციული მეთოდი. მესამე ძირითადი მიზეზი არის სამზარეულოს ავეჯის ხელოსანს უმარტივებს ავეჯის მონტაჟს და რატომ უმარტივებს ახლა გეტყვით, როდესაც ლაზერში იდეალურად არის სამზარეულოს ფართუკი გასწორებული, როდესაც ავეჯის ხელოსანი მოდის, მას აღარ უწევს ძალიან ზედმეტ ტვინის ბურღა ლაზერების გავლება, კი ახლა ის ლაზერს მაინც გავლებს, იმიტომ რომ ვერტიკალები და ჰორიზონტალები გასასწორებელი იქნება, მაგრამ როდესაც სამზარეულოს ზედაპირს დაადებს, მოგეხსენებათ, რომ ავეჯის თვითონ ავეჯს ქვევიდან ფეხების არეგულირებლები აქვს, დაარეგულირებს და ავტომატურად პირს ახლოს მიუყვანს სამზარეულოს ფართუკს. და ეგ უკვე იმას ნიშნავს, რომ სამზარეულოს ზედაპირიც გასწორებულია სამზარეულოს ფართუკთან და რადგან სამზარეულოს ფართუკი იდეალურად გასწორებული ქონდა ჰორიზონტში ლაზერში, უკვე ესე იგი მთლიანი ზედაპირიც, სამზარეულოს ზედაპირიც ლოგიკურად გასწორებულია ლაზერში. მოდი ახლა მეგობრებო შევეხოთ უარყოფით ნიშნებს. პირველი ნიშანი არის ის, რომ რთულდება მონტაჟი, დროში იძლება, რისკებია დაზიანების, დაკაწვრის, დათხვრის, ყველაფერს სჭირდება შეფუთვა, შეფუთვას დრო მიაქვს, შესაბამისად დრო ფულია, ეს მე არ მithქვამს, ეს ბენჯამინ ფრანკლინმა თქვა. შესაბამისად იზრდება ხარჯები. სათითაო ფილა ასევე საჭიროებს ინდივიდუალურ რეგულირებას ქვევიდან სოლებით, აი ახლა ჩემთან ვიდეოშიც ნახავდით, როდესაც სამზარეულოს ზედაპირი იდეალურად ლაზერში არ არის გასწორებული და პრაქტიკაში ეს როგორც წესი ასეც არის ხოლმე სამწუხაროდ. შემდეგ ფილის ხელოსანს, ანუ სამზარეულოს ფართუკის მემონტაჟე მასტერს უწევს ხოლმე ქვევიდან სოლებით ინდივიდუალურად აი ამ ფილების გასწორება. ანუ ყველაზე მაღალი წერტილი უნდა დაიანგარიშოს რომელია და დაბალი წერტილები, ასე ვთქვათ, წამოაწიოს იმ მაღალ წერტილს, რომ ამ შემდეგ ქუდი, ანუ ასე ვთქვათ, სამზარეულოს
ფართუკის ზედაპირი ჰორიზონტში გაასწოროს იდეალურად. თორე წინააღმდეგ შემთხვევაში შუა ანუ ვერტიკალური ხაზები არ გამოვა სწორი, ვერ შეერთებს კლიპებს და მოკლედ ძალიან დაუშნოვდება, დამახინჯდება და არ იქნება სწორი. მეორე ძირითადი მიზეზი ეს არის, რომ კედელთან კონტაქტი გაშპაკლულზე არის ცუდი, არ შეიძლება გაშპაკლული რომც დაგრუნტოთ, ხო, მარტო გრუნტი არ უშუალებს. შპაკლზე წებოცემენტი არ მუშაობს. კი, იქ თქვი ცოტა ხნის წინ უკან, რომ თანამედროვე წებოცემენტებია გამოსული, რომელიც პრიალა ზედაპირებზეც კი შეგიძლიათ, ანუ უკვე დაგებული მეტლახზეც კი შეგიძლიათ გადააგოთ მეორე ფილამენტლახი. მაგრამ ეს ყველაფერი არ თულებს, დროში წელავს და ანუ ხარჯებს, ანუ ფინანსურად დამსაქმებელს უძღვნის ხარჯებს და არა მარტო ფინანსურად, ხელოსანიც როგორც წესი ასეთი მასალებით მუშაობის შემთხვევაში უფრო მეტ სიტყვას ხომ ვიდრე სტანდარტულ შემთხვევაში. ეხლა აქ მაგალითად ჩვენ კლასიკური ჩვეულებრივი წებოცემენტი გამოვიყენეთ და ამ წებოცემენტს რო ემუშავა, საჭირო იყო სამზარეულოს ანუ ზედაპირზე, ასე ვთქვათ, მოსამზადებელი სამუშაოების გაკეთების დროს ჰიდროიზოლაციის წასმა. ანუ რეკომენდირებული კი არა, აუცილებელი იყო, ანუ ან ბეტონო კონტაქტი უნდა წაესვას, ან ჰიდროიზოლაცია. ორივე შემთხვევაში წარმოიდგინეთ დამსაქმებელს უწევს ან ბეტონო კონტაქტის ყიდვა, ან ჰიდროიზოლაციის ყიდვა, რაც უკვე ხარჯს უზრდის. ეს ერთი. მეორე, ვინ უნდა წაუსვას ბეტონო კონტაქტი ან ჰიდროიზოლაცია? ხელოსანი. შესაბამისად, ესეც დამატებით ხარჯს ზრდის. და როდესაც წაусმებ ბეტონო კონტაქტს ან ჰიდროიზოლაციას, იმას სჭირდება თავისი რაღაც დრო 5 საათი, არ ვიცი ტემპერატურას ოთახში როგორ იქნება. შეიძლება 2 საათში გაჩეს, შეიძლება 5 საათში, რეკომენდირებული არის 7-დან 12 საათამდე, რომ მაინც გასული იყოს ეს დრო და შემდეგ დაიწყოთ წებოცემებით მუშაობა. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, დროში წელავს სამუშაოებს, დრო კიდევ ფულია ვიმეორებ. შესაბამისად, როდესაც დასრულებულ რემონტში ხელოსანს ეუბნებით, რომ გააკეთოს სამზარეულოს ფართუკი, ნუ გაგიკვირდებათ, რომ 2-ჯერ და 3-ჯერ მეტს მოითხოვს. ნუ გაგიკვირდებათ. ანუ ეს არის ძალიან ჩვეულებრივი. ანუ ესე იგი მაგრის გზზე თქვენ თვითონვე მიდიხართ და უნდა აცნობიერებდეთ რაზე მიდიხართ. და ეგ არის ძირითადად, აი მივედით კიდევაც მესამე მიზეზამდე, რომ ხელოსანი როგორც წესი ითხოვს მეტ გასამჯეროს, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, უწევს ანუ რისკების საკუთარ თავზე აღება, იმიტომ რომ შეფუთვა უწევს, შეფუთვა, ანუ დროში უწელავს ამ ყველაფერს. შემდეგ ანუ ვაკუუმიდან, ეგრეთ წოდებული პრისოსკებიდან შეიძლება არის იმის რისკი, რომ ჩამოვარდეს ფილა და ეს სამზარეულოს ზედაპირს და ეს ზედაპირი როგორც წესი ძვირად ღირებულია და კვადრატული მინიმუმ 300 ლარი მაინც ჩდება ხოლმე თუ ხელოვნურ ქვაზე გვაქვს საუბარი. ბიუჯეტურიც რომ იყოს დაიკაწრება და წარმოიდგინეთ, ანუ ერთ მონაკვეთს ვერ ჩაანაცვლებ. მთლიანი სამზარეულოს ზედაპირი უნდა ჩაანაცვლეს. ეს ყველაფერი კი ხარჯებთან არის დაკავშირებული და ხელოსანი რატომ უნდა წავიდეს რისკზე? ანუ იმ შემთხვევაში წავა რისკზე, როდესაც 2-ჯერ და 3-ჯერ მეტს გასამჯეროს აიღებს აღნიშნულ სამუშაოში და არც უნდა გაგიკვირდეთ. და მესამე რა, ანუ რატომ ეწელება ფილების მონტაჟი? ანუ ჩვეულებრივ შემთხვევაში თუ მარტივად ჰორიზონტს გაავლებ და ლაზერში და პროფილზე დაალაგებ და ფილებს, წარმოიდგინეთ სათითაო ფილის დარეგულირება უწევს, რომ საბოლოო ჯამში ყველაფერი, ანუ ასე ვთქვათ, უკვე ზედა ქუდი გამოვიდეს ჰორიზონტში გაწორებული. მოკლედ მეგობრებო, მე მგონი საკმაოდ დავასაბუთე ჩემი აზრი, როგორ გააკეთებთ ეს უკვე თქვენი გადასაწყვეტია და ის დიზაინერები ან დამსაქმებლები, ვინაც შეიძლება თქვას, რომ პლინტუსის გარეშე მერე აღარ გამოდის, არ არის მასე მეგობრებო, თუ კარგი მასტერი შეგხვდებათ, ანუ ფილის ხელოსანი, ვინც სამზარეულოს ფილას მიაკრავს კედელზე და ანალოგიურად ავეჯს ვინც დაამზადებს, თუ კარგი ხელოსანი იქნება, პლინტუსის გარეშე ჩვეულებრივად არის შესაძლებელი გაკეთება იმ შემთხვევაში, თუ ჯერ ფართო გაკეთება და შემდეგ ავეჯი. ეხლა აი აქ მაგალითად ამ კონკრეტულ რემონტში მე რომელსაც ვაკეთებდი დიზაინერმა მითხრა რომ აი პლინტუსის გაკეთება არ გვინდოდაო და მაგიტომ გადავწყვიტეთ რომ ჯერ დავესრულებინო მთლიანი რემონტი და ბოლოში გავაკეთებინა სამზარეულოს ფართუკიო. ანუ ეგ არაფერს არ ცulis რა. ანუ როგორც გითხარით, ხელოსანი თუ კარგია, ჩვეულებრივად გამოდის, აი даже მარტივიც არის რა, ქვევიდან დაარეგულირებს ავეჯის ხელოსანი ისე რომ მივა 1 მმ-ს დატოვებს თუ მილიმეტრ ნახევარს თუ 2 მმ-ს, ეგ უკვე თქვენი გადასაწყვეტია და ავეჯის ხელოსნის გადასაწყვეტი, დატოვებს პატარა შოვს, იმიტომ რეკომენდირებულია ამ შოვის დატოვება, უშუალო კონტაქტში არ უნდა იყოს, იმიტომ რომ აი ამ ნაპრალში უნდა წაესვას შემდეგ სილიკონი, რომ შიგნით შევიდეს ხარში, რომ კარგად გაკეთდეს ჰიდროიზოლაცია, რომ იქ რაღაცა სამზარეულო ზედაპირზე წყალი რო დაესხმევა და რაღაც არ იყოს იმის რისკი, რომ გადავიდეს კედლის უკანა მხარეს, ჩავიდეს სამზარეულოში და ავეჯი გაბეროს, გააფუჭოს და
ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასე რომ მე მგონი ჩემი მიზეზები დასაბუთებულად ჩამოვაყალიბე, მინდოდა მოკლედ ამ ყველაფერს შევხებოდი, მაგრამ მე მგონი 10 წუთამდე მაინც გამეწელა ცალკე ეს თემა და არ ვიცი ამ ვიდეოში მოვახვედრებ ამას თუ ცალკე ჩავუშვებ და ნაწილებად დავყოფ. მოკლედ ეს იყო ძირითადი მიზეზები. მე გითხარით ჩემი საქმე, დანარჩენი უკვე თქვენი გადასაწყვეტია, როგორც გინდა თქვენ ისე გააკეთეთ და გადაწყვიტეთ, უბრალოდ არ გაგიკვირდეთ, როდესაც ხელოსანი დასრულებული რემონტის შემდეგ, როდესაც თქვენ გემდომებათ სამზარეულოს ფართობის გაკვრა, არ გაგიკვირდეთ თუ ორჯერ და სამჯერ მეტ ფასს გეტყვით. არ გაგიკვირდეთ, მიზეზები უკვე გითხარით და ყველა ხელოსანს, ყველა მასტერს დაუფასოთ თავისი მუშაობა და აი ამ რისკებზე განზრახ თუ რავი გაუცნობიერებლად არ ვიცი როგორ მოგდით, მაგრამ თუ ადამიანს უშვებთ აი ამ რისკზე, მაშინ შესაბამისი გასამჯეროც უნდა გქონდეს. იგივე ფასში, ანუ როგორ შეიძლება იგივე ფასში გაგიკრათ ხელოსანმა, ანუ სტანდარტული სამუშაო არ არის ამ შემთხვევაში და სტანდარტული სამუშაო რაც არ არის, როგორ გინდათ რომ სტანდარტული გასამჯერო მისცეთ ხელოსანს. ასე რომ გაითვალისწინეთ ეს, მადლობა და მოდით გავაგრძელოთ ვიდეო. აი რატომ მოხსენი მეგობრებო როზეტები. აქ რო ყოფილიყო როზეტის ინსტალაცია, ამ სამუშაოში ხელი შემეშლებოდა. აი ეს მეგობრებო ჰორიზონტალური დატანვა უკვე გავაკეთე, ეხლა გამოყვები ის საწყისი წერტილიდან, საიდანაც დავიწყე და გავაკეთებ ვერტიკალურ დაფარვას უკვე მეორე ფენა. ჩვენ შემთხვევაში აუცილებელი გახდა, იმიტომ რომ შპაკლი იყო და კარგად რომ მიეღო წებოცემენტი, ანუ კარგი კონტაქტი რომ ყოფილიყო კერამოგრანიტსა და კედელს შორის, იმიტომ რომ როგორც ხაზი გაუსვი, შპაკლზე წებოცემენტი არ მუშაობს და არ ეწევება, ეს უნდა გაითვალისწინოთ. ეხლა დავიწყოთ ანალოგიურად აი ესე კატოკით ვერტიკალური მოძრაობები. აი ეს მეორე ფენა უფრო სველი უნდა გავაკეთოთ. სქელი. სუყე, კალორიული. ხედეთ მეგობრებო რა განსხვავებაა მეორე ფენასა და პირველ ფენას შორის. ხედავთ რომ ამხელა სხვაობაა. აი როგორი სისქით ეტყობა აქ უკვე ჰიდროიზოლაცია. სადა ეს და სადა ეს. კუთხეს უკვე გადმოვწდი, შეხედეთ რა კარგად მოვდივართ. და ამას შეხედეთ მეგობრებო, მეორე ჯვარედინი ვერტიკალური ჰიდროიზოლაციის დატანება უკვე დავასრულე. ეხლა ამას დაველოდები რომ გაშრეს და ახლობით 4-5 საათში ეს უკვე მშრალი იქნება. 30 სანტიმეტრი რო გავაშუალოთ, ანუ წარმოიდგინეთ რომ ეს არის ფილა ცენტრში და აი ეს ნაჭერი და ეს ნაჭერი უკვე მოუწევს ჭრა. რაც შეეხება აქეთ, ანუ აქ ვტოვებთ როგორც დიზაინშია და მე ჩვენ დიზაინერს ურჩია ესეთი რაღაც. რომ აქ მეთქი სავსე ფილა, ერთი მთლიანი ფილა რო დავდო მეთქი ეს რა, არ არის ზუსტად 60 სანტიმეტრიანი, ეს არის 59 ნახევრიანი, ვითომ არაფერი, მაგრამ უკვე 59 ნახევარი აქ სამი ფილა უკვე თან მილიმეტრიანების კლიპსების კომბინაციით მუშაობით, ხო, უკვე აქ სხვაობას გვაძლევდა და ასე თქვა სამზარეულოს ზედაპირის აი ეს შეერთება რო არის, ხაზი ზუსტად ვეღარ ჯდებოდა აი ამაში 60-იანი ფილა და მე ვურჩია ესეთი რაღაც და კარგია რომ მომისმინა და გაითვალისწინა ჩემი რჩევა, უფრო ლამაზი იქნება თქო, თუ აი ამ ცენტრს ოდნავ გადმოვწევთ მეთქი გვერდზე და ზუსტად აი ამ ხაზთან გასწორდება ფილების შუახაზი, რასაც შოუს ეძახიან, ხო? რაც უფრო სიმეტრიული და ლამაზი იქნება, აი ამ ხაზს დაემთხვევა ზუსტად სამზარეულოს ფართობის ხაზი. აქედან წავა უკვე 3 მთლიანი ფილა, 1, 2 და 3. 10 სანტიმეტრი ჩვენ უნდა დავტოვოთ, რომ აი ამ ღრმულში უნდა ჩაჯდეს რკინის ტიხარი. ამ სამზარეულოს კიდევ ერთი ნიუანსი არის ის, რომ პირდაპირ აი ამ ფილაზე ვერ დავსვავ, იმიტომ რომ აი გუშინ ახლა ვათვალიერებდი ლაზერის მიხედვით, აი ეს არის ყველაზე მაღალი წერტილი. აი ესე უკვე კარგია. აი აქედან დაიწყება ფილა. 59 და 8 მილიმეტრი. უკან შევხედოთ რამე მიმართულება აქვს თუ არა ფილებს, ზოგჯერ აქვს ხოლმე მიმართულება. ავატარში რო ადამიანებს აქვთ პანდორაზე. და ამას შეხედეთ მეგობრებო, როგორი სუფთა ჭრა მივიღე ზუსტად ხაზზე. მოჭრილი მხარე იქნება რკინის ტიხრისკენ, ხოლო ქარხნული მხარე იქნება რა თქმა უნდა ფილისკენ. შეხედეთ ლაზერი როგორ გასწორდა.
ზუსტად არის ჰორიზონტში, აი აქ საჭანჭიკეებს ხო ხედავთ? ჰორიზონტალური ხაზი და ვერტიკალური ხაზიც ანალოგიურად საჭანჭიკეებში. ეს არის ჩვენი ცენტრი. და რამოდენიმე ვერტიკალი, რამოდენიმე ჰორიზონტი და შემდეგ აქ უკვე გავავლებთ ხაზებს. აი ეს კუთხე, გონიოს კუთხე ფილის ქარხნის ზედაპირზე დაკავშირებულია და დარწმუნებული ვარ, რომ სწორად ხაზავთ და ჩემი ლაზერიც სწორად მუშაობს. გავავლოთ ესე, ესეც მეორე. ესეც ასე. ეგ არის, ამოიჭრა. ნახოთ, როგორ დააჯდება. შეხედეთ ამას. არის იდეალური. ვერაფერს ვერ იტყვი. უბრალოდ ახლა ეს მარკერი უნდა წაიშალოს. მეგობრებო, ახლა მოკლედ ეს დროებით მიწებებული ფილებია, ანუ წებოცემენტის გარეშე, სკოჩებს უჭირავს ზევით, აქ გადაერთებები მაქვს, რომ ერთმანეთზე ესე კარგად გასწორებულიყო, ქვევით პატარა ზუბილები გამოვიყენე, რომ ამ ხაზთან გამესწორებინა წინასწარგავლებული ლაზერში ჰორიზონტი რაც მაქვს, ყველაფერი კარგად მიდის, უბრალოდ მაინტერესებს ახლა აი ამ ფილას რომ მივსვავ, ბარე გავამზადებ ამ კედელს, აქაც გავაკეთებ აღნიშნებ. ერთი პატარა ნიუანსი კიდე. აღნიშნა არ უნდა გააკეთოთ, მაგრამ სანამ აი ამას კარგად არ დასვავთ ჰორიზონტში. შეხედეთ ახლა აი აქ არის ცდომილება. მე რო ახლა აღნიშნა გავაკეთო, რაც აი აქ არის ცდომილება, მაგ ცდომილებას მომცემს და შეიძლება როზეტების ჩასმის დროს მაწვალოს არ წავიდეს და გადაკეთება დამჭირდეს. ეგ რო არ მოხდეს, ჯერ უნდა გასწორდეს ეს ჰორიზონტში, ანუ უნდა აიწიოს ოდნავ ეს ფილა, აი მაგაზე მქონდა საუბარი, რომ ეს ზედაპირი არ არის მეთქი თანაბარი რა. ყველაფერს ინდივიდუალურად, ყველა სათითაო ფილას სჭირდება ინდივიდუალურად გასწორება ლაზერში, ანუ აქტიურად არის ინტენსიურად გამოსაყენებელი ლაზერი და აი ამ ზუბილებით არის საჩალიჩო რა, ანუ სამუშაო, რომ ეს ყველაფერი დადგეს აი ამ ხაზთან, რომ აიწიოს. ანუ ამ ფილას, როდესაც ავწევ და დადგება ეს უკვე თავის დონეზე, აი შემდეგ უკვე შემიძლია აღნიშნვის გაკეთება. ეხლა უკვე ავწიე, აი ამ ზუბილების საშუალებით პირდაპირთან დავსვი, ყველაფერი სწორადაა, ხაზსაც მეორებს, აქაც მშვენივრად არის, ეხლა უკვე შეიძლება აღნიშნების გაკეთება. ორი ნახრეთი უკვე გავაკეთე, ეხლა გადავდივარ მესამეზე, სკოჩით აი ესეთი ჯამი უნდა გავუკეთოთ, სადაც წყალს ჩავასხავთ და უკვე ძალიან მოხერხებული ხდება მუშაობა რა, წყალი არსად არ იღვრება, აი შეხედეთ. წყალი ახლა ჩასხმულია და არის ჯამივით. აი ამოუჭერი ეს ფილა უკვე, მეგობრებო, ხაზი მინდა გავუსვა ერთ რაღაცას. ესე ფაქტურად არავინ არ აკეთებს, როდესაც სამი როზეტია ხოლმე ამოსაჭრელი, როგორც წესი საქმეს იმარტივებენ და ჭრიან კუთხეებს, ანუ მარცხენას და მარჯვენას და აი ამ შუას შემდეგ ჩვეულებრივად აი ესე ბარგარკით კეთდება ესეთი ჭრა და ეს გამოდის ერთიანი, იმიტომ რომ აქ მაინც ჩარჩო ყენდება, მე ერთიანი ჩარჩო და ეს იფარება და ეს არსად და არასდროს არ გამოჩნდება, მაგრამ მე მაინც ყოველი შემთხვევაში ესეთ დეტალებს ვაქცევ ყურადღებას და მინდოდა რომ ეს იდეალურად ეს სამი როზეტისთვის ასე გამომეჭრა და ამას შეხედეთ მეგობრებო. ეხლა ხაზს უსვავ, ეს არ არის წებოცემენტზე, ეს არის დროებით უბრალოდ დადებული და ხედავთ რომ სკოჩებს უჭირავს. შეგვიძლია დამატებით განათებებით ჩავთოთ, რომ შუქიც გქონდეს კარგი. ეს 1 2 ტვერი აქვს საშინელი. დარტყმის რეჟიმი არ გვინდა, ჩვენ გვინდა მარტო ტრიალი. კაია. აი ეს უკვე კაია, მეტი წყალი აღარ უნდას, კაი სქელი არაჟანისავით გამოდის, მე წყალს არ დავამატებ. აი ესე არის იდეალური. მანდედან დაიწყება პირველი ფილა. ეს აუცილებელია, რომ 5 წუთი დავაცალოთ, მომწიფდეს და ეხლა კიდე ერთხელ უნდა გავმიქსო. აი 1 2 3. კარგია. ესეც გვაქვს, მოდი ესეც გამოვიყენოთ, რომ ორი ხელის მოსაკიდი გქონდეს. ესეც აქეთ. აი ეს კარად არის. კიდევ ერთი ლაიფჰაკი მეგობრებო, სანამ წებოცემენტს დავიტანთ, ცოტა წყალით პულვერიზატორით აი ესე მივასხათ. ცოტა სისველი გქონდეს. გამოვიღოთ წებოცემენტი, აი ესე დავაწყოთ და ნელ-ნელა ამას გადავანაწილებთ სავარცხლით.
კუთხეებში ძალიან არ გვინდა, იმიტომ რომ ისედაც გამოვა. ჰორიზონტიც გასწორებულია, ვერტიკალიც გასწორებულია. წავიდა. რეზინის ჩაქუჩი მოვიმარჯვოთ აქ ყვედოს. როგორ არის აქ ხაზი? აი, აქეთა ნაწილს უნდა ცოტა წამოწევა. აი, შეხედეთ, აქეთ სხივი ურტყავს, აქეთ არ ურტყავს. ანუ მაგ ნაწილს ცოტა წამოწევა სჭირდება. ამიტომ თქვი, რომ ლაზერში აქტიურად გვაქვს მეთქი სამუშაო. და ფილას უნდა საერთოდ ცოტა აქეთ გამოჩუჩება მოწევა. რომ ხაზს დაემთხეს. აი, ეხა უკვე კარგია. აბა ვნახოთ, როდესაც დავსვავთ 1 მმ-იანს როგორ დაჯდება. მშვენივრად ჯდება. ესეთი კიდევ ორი გავუკეთოთ, ერთი ცენტრში, ერთი ზედა ნაწილში. დავაფიქსიროთ კარგად, აი ესე. ესეც მოვხსნათ. აქაც დავაკაკუნოთ ცოტა. კარგია. ესეც კარგია, სხივს ურტყავს სუსტად. წავიდეთ, მივაკრათ. ერთი მხარე. ესეც მეორე, აბა შევხედოთ. აი უკვე რაღაცას ემსგავსება. არა, ეს ზედმეტია. ცოტა ეს გამოვაძროთ. აჰა. ახლოს მივდივართ. ცოტა მოკაკუნება სჭირდება, რომ აი ეს შოვი დაპატარავდეს, დაბლა იდეალურია, ზევით დიდი აქვს. შესაბამისად, ეს არის ოდნავ ასაწევი, რომ ესე წამოვიდეს ფილა. კარგია. ესეც კარგია. დროა ესენი შევაერთოთ ერთმანეთთან. და საპირისპიროდ აქედან. და ისევ აქედან. კარგია. შვენიერი. კარგია. ყველაფერი არის ლაზერში იდეალურად გასწორებული. ესე რომ ეს ჩვეულებრივი ზუბილა არ ყოფნის, გადაჭრილი ცხვირიანი უნდა მოვათავსო. კარგია. ესეც კარგია. გავაკეთოთ გასწორება ერთმანეთთან. ფილის ზედაპირი იყოს ერთმანეთთან იდეალურად სწორი. ქვედა მესამე ნაწილი. უკვე სამი ფილა და ლაზერში როგორი გასწორებულია. აი შორიდან როგორ გამოიყურება ეს ყველაფერი. ნაწილიც ოდნავ. აბა შევამოწმოთ ამით. კარგია. კარგია. იდეალური. იდეალური. ყველაფერი კარგია. ეს ხაზიც არაგურევია, კარგად ზის. ამ ხაზს იმეორებს. ამ ფილაზე რა არის მნიშვნელოვანი? აუცილებლად ეს მილიმეტრიანები უნდა დაუდოთ თავსა და ბოლოში და აქ უკვე ვაძებებ. ეგ ერთი დავაფიქსირებ, დავაწევებ და ეხა ეს ფილა არის ზევით ასაწევი, რომ აი აქ ლაზერში დაჯდეს. ეხლა აქ გავაკეთოთ ესენი და მივაკრათ უკვე ცენტრალური შუა ფილა.
ესე, რა თქმა უნდა, ამას აწევა უნდა, იმიტომ რომ ძალიან დაბალი წერტილი გვაქვს აქეთ. აი შეხედეთ. მეგობრებო, დაგვრჩა ბოლო ფილა, ამას შეხედეთ, ფაქტურად უკვე მორჩი და ეს რო არ გადამეღო, არ შემეძლო. მოდი ჩავართოთ ჰორიზონტალური ლაზერი. იდეალურად შევიდა. რა თქმა უნდა, წამოწევა უნდა, იმიტომ რომ ესეც დაბალი წერტილია. და ეხა უკვე ლაზერი მაქვს გადმოსატანი დაახლოებით აი ამ წერტილში, იმიტომ რომ აქეთ უკვე შკაფი მეფარება და ვეღარ ვხედავ. და ესე უნდა დავაყენოთ ეხა ეს ლაზერი. ეხლა ამ ყველაფერს მივაჩაქუჩებ, დავამაგრებ ფილას სოლებით და ეგაა. ამის განათება არ გვაწყენდა. გამომდინარე იქიდან, რომ ეს ფილა გვინდა აქეთ მოიპრისოს, სამივეს აქედან გავუშვებ. მარჯვენა მხრიდან მარცხნივ. ეგეც სამი. მშვენიერი, აქედანაც კარგია. იდეალური. აბა შევამოწმოთ ნამუშევარი. ნახეთ მეგობრებო. აი როგორი გამოვიდა საბოლოო შედეგი. აი. მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო, ძალიან კარგი გამოვიდა, მართალია დავიღალე, საჩალიჩო საქმე იყო, მაგრამ აი ისეთი გამოვიდა, რომ არ არსებობს ადამიანი, რომელიც ამას შეხედავს და დაიწუნებს და იტყვის, რომ ცუდიაო. ძალიან მაგარი გამოვიდა, აი ძალიან. ჩემი გაკეთებული როა, ამიტომ არ ვიძახი. აი მართლა თქვენ თვითონაც ხედავთ როგორი გამოვიდა, რა შრომა ჩავდე, როგორ გულიანად ვიმუშავე და იმედია მომიწონებთ და დამიფასებთ ამ ნამუშევარს. ერთია იმუშაო კარგად, მაგრამ კიდევ უფრო რთულია გადაიღო ეს ყველაფერი მუშაობის პროცესში. შემდეგ ეს ყველაფერი დაამონტაჟო, ატვირთო, ასე რომ იმედია ჩემ ნამუშევარს შემიფასებთ. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები, ჩემთვის ძალიან დიდი мотивация და წახალისება იქნება, რომ გამოიწეროთ ჩემი გვერდი და ლაიქოთ, გაუზიაროთ მეგობრებს, თუ რემონტთან დაკავშირებით დაგჭირდებათ რაიმე რჩევები და კომენტარეთ, მომწერეთ პირადში. მოკლედ ამით გემშვიდობით მეგობრებო, კარგად იყავით.